შინაგან საქმეთა სამინისტრო ქვეყანაში ავტოპარკის გაახალგაზრდაობას ცდილობს სამინისტრომ უკვე მოამზადა ცვლილებები საგადასახადო კოდექსში, რომლის თანახმათაც 9 წლამდე წლოვანების ავტომობილები შედარებით ლიბერალური დაბეგვრის რეჟიმში ექცევიან, ხოლო 9 წელზე მეტი ხნის ავტომობილების დაბეგვრა ძვირდება. კანონპროექტი ამჟამად უკვე პარლამენტშია რეგისტრირებული და მისი განხილვა სავარაუდოდ დაიწყება ძალიან მალე. ავტორმა სამინისტრომ განმარტებით ბარათში განმარტა, რომ ეს მოკლევადიან პერიოდში ავტომობილების იმპორტის შემცირებას გამოიწვევს, თუმცა ხელშეუწყობს ავტოპარკის გაახალგაზრდას, რაც თავის მხრივ დადებითად იმოქმედებს ეკოლოგიურ სიტუაციაზე ქვეყანაში. თბილისის საკრებულოს წევრმა, მართველი კოალიციიდან ბატონმა დავით ზურაბიშვილმა ამ ინიციატივაში გარკვეული ბიზნეს ჯგუფების ლობირების საფრთხე დაინახა. ის შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში, მე მას მივესალმები. ბატონ დავით, ძალიან მადლობა, რომ გამონახეთ დრო და იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. ჩვენ არა ვართ Facebook-ზე მეგობრები, თუმცა მე საკმაოდ ყურადღებით გავეცარი ჩვენს Facebook სტატუსს, სადაც საუბარია გარკვეულ საფრთხეებზე, რომ გარკვეულწილად ეს ცვლილებები კანონპროექტში შეიძლება ატარებდეს გარკვეული მსხვილი ბიზნესების ლობირების ელფერს. და თქვენ ყოფილიყავით ჟურნალისტი, თქვენ აუცილებლად დაინტერესებით. თუმცა დაინტერესებოდით ამ საკითხით, თუმცა გეტყვით, რომ ჩვენ ნამდვილად დიდი ხანია დაინტერესდით ამ საკითხით და ყველა მხარეს უთმობთ ხოლმე როგორც წესი პოზიციას. თქვენობაში აი თქვენ რა საფრთხეებს ხედავთ ამ მიმართულებით და რატომ ხედავთ რომელიმე მსხვილი ბიზნესის ლობირების საფრთხეს? ისმით. Ну, დავიწყოთ იქიდან, რომ ეს არ არის ახალი ამბავი, ანუ მსგავსი ტიპის ინიციატივა ყოფილა შევარდნაძის დროსაც, მსგავსი ტიპის ინიციატივა იყო სააკაშვილის დროსაც, მაშინ როდესაც მე გახდით პარლამენტის წევრი, მაშინაც ფორმაზე ლაპარაკი და ვერ მოხერხდა ამის განხორციელება. არგუმენტები იყო ზუსტად ის, ანუ ამ გადაწყვეტილების სასარგებლო არგუმენტები იყო ზუსტად იგივე, რაც დღეს არის, ანუ ის, რომ რაღაცა ეკოლოგიური მოსაზრები, რომ ჰაერები ძურდება და ტექნიკურად გაუმართავია ის ძველი მანქანები. Ну, მეორე იყო მოსაზრება ასევე, რომ რაღაც კავტომარკის განახლება საჭირო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, მესამე საცობებისგან გაათვლით. საცობებისგან გაათვლით და სულ ეს მიზეზი არის მოყვანილი. თუმცა მაშინაც ითქვა, ანუ კონტრარგუმენტად იყო ლაპარაკი და მაშინაც ამას ლობირებდნენ ის ბიზნესის, იმ ბიზნესის წარმომადგენლები, ვინც უშუალოდ არის. აი, რომელი ბიზნესები მაგალითად? ახლა მაგი ასე კონკრეტულად გამიჭირდება, მაგრამ ახლა მარტივი მისახვედრია, ვისაც ვინც დაკავებულია ახალი მანქანების ჩამოყვანით და იმპორტით. ახლა მათ აწყობთ ეს ბუნებრივია და ანალოგიები მოაქვთ, კვატი აზერბაიჯანის მაგალითი მოქონდათ, ზოგჯერ აზერბაიჯანში არის გავსირებს, ზოგს გერმანიის მაგალითი მოაქვთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა საქართველოს პირობებში ამის კონტრარგუმენტი შევარდნაძის დროსაც და შემდეგ სააკაშვილის დროსაც და ყოველთვის როცა ეს საკითხი წამოიწეოდა, იყო ის, რომ ეს აზარალებს ძალიან ბევრი ადამიანის ინტერესს. კერძოდ იმ ხალხის, ვისაც ის არ არის დიდარი, არა აქვს შესაძლებლობა, რომ იყიდოს ახალი ავტომანქანა. თორე ხა ღარიბმაც იცის და დედარმაც იცის, რომ ახალი და გამართული ავტომანქანა ჯობია ძველს და გაუმართავს. ახლა ფული რო ქონდეს, ყველა ახალს იყიდის, ბუნებრივია, არავინ არ იყიდის ძველს და ნახავს. მე ყოველ შემთხვევაში, ვინაიდან და რადგანაც ავტორები ყოველ შემთხვევაში ამ ინიციატივის სტუდიაში არ იმყოფებიან, ნუ მე მას პათოსს გავაჟღერებ და რა არის ძალიან მარტივი სქემა და მარტივი ფორმულა, რასაც ეფუძნება მთლიანობაში ეს ცვლილებები, არის ის, რომ პირველი აიგზავნოს მარჯვენა საჭიანი ავტომობილები, რომ ქალაქი განვითარდეს საცობებისგან და რომ არ წამოვიდეს იმის საფრთხე, რომ საქართველოს იაპონური ამ ავტომობილების აკრძალვის შემთხვევაში გახდება მაგალითად სიტყვაზე 2000 წლამდე გერმანული ან ამერიკული ავტომობილების, ასე ვთქვათ, ნაგავსაყრელი ბოდიში ამ სიტყვისთვის, ამ პრევენციის მიზნით ხელისუფლება იღებს, ამ ყველაფრის პრევენციის მიზნით ხელისუფლება დგავს ნაბიჯს, რომ ვთქვათ, გარკვეული შეღავათები დააწესოს ახალ ავტომობილებზე. რომ მთლიანობაში ეს ორი მნიშვნელოვანი პუნქტი ერთმანეთთან არ მოვიდეს თანხვედრაში. აი ეს რამდენად რელევანტური ნაბიჯია თქვენი აზრით, რასაც ხელისუფლება ბადგავს? მოდი დავიწყოთ აქედან, რომ ჯერ ერთი მარჯვენა საჭიანი ავტომანქანების ამბავი, კიდე ცალკე ამბავია, იქ რაღაც ლოგიკა მაინც არის, რომ იმიტომ რომ უმრავლება მარჯვენა საჭიანისა რაღაცნაირად იმ ინფრასტრუქტურაში, სადაც მარცხენა საჭიანის მოძრაობები, ანუ მთელი ჩვენი საგზაო ინფრასტრუქტურა და ყველაფერი აწყობილია მარცხენა საჭიან მანქანებზე, ხო? როგორც ევროპაში მაგალითად ბრიტანეთის გამოკლებით და სიმრავლეს შეიძლება უსაფრთხოების თვალსაზრისით რაღაც საფრთხე შექმნას, თუმცა ესეც არის სამშვიდობო, იმიტომ რომ მთელი ხო მარტო თბილისს არ ეხება, საცობებს ეხება, ეს ეხება მთელ საქართველოს, მთელ საქართველოს ჩაგინებს. არის რაიონებში მაგალითად ადგილები, სადაც იქ მარჯვენა საჭიანი მიკროავტობუსები ძალიან ძე ბიზნესისთვის გამოიყენება. ბატონ დავით, ახლა ჩვენ რამდენიმე დღის წინ სტუდიაში ყავდა წარმოდგენილი კომპანიების წარმომადგენლები, რომლებიც იმპორტს ახდენენ იაპონიიდან ავტომობილების და მათი განმარტებით მათ მოუწევთ თანამშრომლების შემცირება, ისინი ხელფასებს ვეღარ გადაიხდიან და შესაბამისად კომპანიები ადრე თუ გვიან დაიხურებიან. ეხლა თქვენი აზრით ხელისუფლება რამდენად სწორად მოექცა აი ამ წვრილ ბიზნესს და
კონკრეტულად ეს ხო არ იყო თქვენი აზრით გადადგმული ნაბიჯი იმისთვის რომ წახალისებული და წინა პლანზე წამოწეული ყოფილიყო მსხვილი კომპანია. ნუ ხა ეს შედეგი იქნება ასეთი, რა თქმა უნდა, შედეგი იქნება ეს მსხვილი ბიზნესის სასარგებლო და წვრილი და საშუალო ბიზნესი დაზარალდება. ეს არის ორჯერული ოთხივით. საერთოდ, როდესაც ასეთი ტიპის ინიციატივებია, ეს არ შეიძლება პირდაპირ შევარდეს პარლამენტში და დაიწყოს პირდაპირ კანონის მიღება. ეს საჭიროა. განხილვა, აბზის საჭიროა დაინტერესებული ადამიანების, ბიზნესის წარმომადგენლების, სპეციალისტების, პოლიტიკოსების, საერთოდ სერიოზული განხილვა თემის კარგად მოთხოვნა რა და დავინახოთ, შეიძლება ამ განხილვის პროცესში გამოჩნდეს ბევრი ისეთი ნიუანსი, რაც თავიდან შეიძლება არ კონდეს იგივე ინიციატორებს გააზრებული ბოლომდე და არაფერი ამაში ის არ არის რა განსაკუთრებული. როგორც გითხარით, ეს და ცუდია რომ ასე ხდება, ეს საერთოდ ასე ხდება ჩვენთან ეს მუდმივად, ეს არ არის რაღაც ამ ხელისუფლების ინოვაცია, მუდმივად ხდება რაღაცა სიჩქარეს სწრაფად არიქა ეხლა ეს საჩქარო თუნდა მივიღოთ რაღაცა იმის ნაცვლად რომ მოხდეს მითუმეტეს იმ გადაწყვეტილებების ზრდელობა რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს ეხება, ძალიან ფართო წრეს ეხება, ხა პრაქტიკულად ავტოტრანსპორტთან ყველას აქვს ეხება. თქვენ ბრძანეთ ედუარდ შევარნაძის თავრობა და თქვენ ბრძანეთ წინა ხელისუფლება, თქვენი აზრით, აი თქვენი ინფორმაციით, მე არ მახსოვს სიმართლე გითხრათ, აი თქვენი ინფორმაციით, აი რამ დააბრკოლა მაშინ და რატომ არ მოხდა ამ კანონ პროექტის მაშინ მიღება? არა, მაშინ ჩაითვალა ის, რომ ეს იმდენად ბევრ ადამიანს აზარალებს, პოლიტიკურად და წამგებიანი იქნება. არ თუ ძალიან ბევრი დიდი ადამიანი რომ ხელისუფლებამ წაიღო საკუთარი ინიციატივები. მე მგონი პარლამენტში შესულია, პარლამენტში იქნება განხილვა და ხა იქ ბევრი ინიციატივა და უშუალოდ ავტოტრანსპორტთან დაკავშირებით, გარდა მარჯვენა საჭიანს ეკარი თქვა ჯარიმების სისტემაზე კიდე საერთოდ შეიძლება საქმე და სამინისტრო ბევრი ინიციატივით შემოვიდა და აი კონკრეტულად რაც შეეხება ძველი ავტომანქანების ასე კოდ იმპორტზე აქციზის დაწესებას და გარკვეულწილად შეზღუდვას, რაც რეალურად რაც უნდა ხამას დიდი ეკონომისტობა აჭირდება გამოიწვიოს გაძვირებას, ხო? ამ პროდუქტს ძმოდ ვერ შეიძლება ვიღაცა რაღაც ბიზნესის საფასო ფას წარმოქმნა მარტივად დინამიკას ძალიან მალე შევთავაზებთ მაგურებას, იმიტომ რომ დღეს და თუშინ ამის თქმა ძალიან ძნელი იქნება მთლიანობაში, თუმცა აი თქვენ როგორ თქვენს არგებულს ჩვენი სატელევიზიო ტრიბუნით რაც ძალიან კარგია. ახლა მომავალში შევთავაზებთ თუ არა გალკოულ რეკომენდაციებს კანონ პროექტის ავტორებს და თქვენ მოსა ეს თქვა მე არ თვლი რომ მაინდამაინც კიდე თუ არა ჩევჭკვაზე უნდა იაროს, ვინმე უბრალოდ საჭიროა მეტი მსჯელობა, მეტი განხილვა, მოსმენა იმ ადამიანების, ვინც დაკავებულია ძველი ბიზნესით თუ იმ ადამიანებით, ვისაც უშუალოდ შეეხება ასეთი ინიციატივა და მეტი განხილვის შედეგად დარწმუნებული ვარ მიიღება ის ოპტიმალური გადაწყვეტილება, რომელიც ყველასთვის იქნება მისაღები. კი ბატონო, ძალიან გმადლობას მოგახსენებთ რომ გამონახეთ დრო და იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. ბატონი დავით ზურაბიშვილი პასუხობდა ბიზნეს კონტაქტის კითხვებს.